კალია შემოგვესია. ზოგიერთი უბნები, ქუჩები, ეზოები სულ მოდებულია კალიითა. რკინიგზის სტანციისაკენ იმდენი კალია არისო, რომ ვაგონები გაჩერდა, ხალხი ჩამოხდა და ფეხით იარა სადგურამდეო. კალონიის ნემეცები დიდ ამბავში და ფაციფუცში არიან. დიდი თუ პატარა ჯოხებით არის გამოსული და ჟლეტენ, ორმოებში ყრიან კალიას. მაგრამ რას გაუვლენ? გუშინ და გუშინწინ რამდენიმე წყება გადაფრინდა ნავთლუღისაკენ. გზაზე ზოგიერთები სახლების ეზოებში ცვიოდნენ, სადაც ქათმები, ინდაურები და პატარა ბიჭები ხოცავდნენ. საჭიროა სწრაფლი მოქმედება, სანამ ეს კალიები აქვე დაყრიან კვერცხებს. ასეთი იყო პირველი შემაშფოთებელი ცნობა ამ საძაგელის სტუმრის შესახებ, რომელიც თბილისს 19 საუკუნის 70-იანი წლების მიწურულს ეწვია. თუმცა რადგანაც დროულმა მოქმედებებმა დაიგვიანა, კალია მალე მთელ ქალაქში მოიკიდა ფეხი. ამ წყეული მწერის გადაფრენის გამო სამ დღეს მზეს ვერავინ დაინახავდა. როგორათაც ზამთარში სხვილი თოვლი მოდიოდეს, სწორედ იმგვარად მაღლიდან ცვიოდნენ. ადამიანს ქუჩებში გავლა უჭირდებოდა, სახეზე ისე მედგრად ხვდებოდნენ, თითქოს ქვის კენჭებიაო. რკინიგზის მოხელეები ფიცულობდნენ, რომ კალიის სეთისაგან ვაგონის თვლებს ტრიალი უჭირდებათო და ამის გამო მატარებელი მრავალჯერად შეჩერებულიყო, იხსენებდა თბილისელი მხატვარი კარაპეტ გრიგორიანცი. კალია თანდათან თბილისის არემარესაც მოედო და თითქმის სრულიად არაფერი გაუშვია შეუჭმელი. საცა ბაღი და მცენარეული რამ შეხვდა, ხელისგულივით მოატიტულა თურმე. ეს კი ქალაქისათვის დიდი პრობლემა და გამოწვევა იყო, რადგან ისედაც გაძვირებულ პროდუქტს კიდევ უფრო დიდი ფასი დაედო. თავის დღეში არა ყოფილა ისეთი სიძვირე ხილეულობისა და ბოსტნეულობისა, როგორც წრეულს არის. არა და ჩვენში ამ დროს ღარიბი ხალხი თითქმის მარტო ხილზე და პურზე ატარებს. ყველა ერთის ნაღვლიანის ფიქრით დაიარება. ღვიძავს კალია აგონდება, ზინავს და სიზმარში ხედავს. გაზეთები, საზოგადოება, მთელი ხალხი, მართებლობა და ადმინისტრაცია სულ კალიის ფიქრშია, წერდა იმდროინდელი პრესა. ბუნებრივია, ამ საკითხის თავის ნებაზე მიშვება არაფრით გამოვიდოდა, თორემ დაუპატიჟებელ სტუმარს ვერცის ქუჩის ბიჭები დააკლებდნენ რამეს, ჯოხზე წამოცმული ჩოხა ახალუხით რომ ხოცავდნენ და ვერც ამქრის წევრები, 400-მდე კაცი, კალიის სახოცად რომ გამოსულან ქალაქის ქუჩებში. ვითარება უკეთესობისკენ არც მაშინ შეცვლილა, როცა კალიის გასაწყვეტად ქალაქს 1500-მდე სპარსი მუშა დაუქირავებია, რადგან ამ მუშებისათვის არც რიგიანი ცოცხები დაურიგებიათ და არც წინამძღოლი დაუნიშნავთ. ერთი სიტყვით, ამ საქმეს, ანუ თბილისში კალიის გაწყვეტას, არაფრით რომ დაადგა საშველი, პასუხისმგებელ პირებს გადამჭრელი ზომები მიუღიათ. ხაზინის გადადებულის ფულით დაიქირავეს უთვალავი მუშები და თბილისიდან დაწყობილი განჯამდისინ სულ ორმოები ათხრევინეს, ნიჩბებით კალია დაახვეტინეს, ნაუთი და კუპრი დაასხმევინეს და ერთიანად გადააწვევინეს. ამგვარად, ათასგვარი მცდელობით, როგორც იქნა მოსპეს და გაანადგურეს ეს ულმობელი მტერი, რომელმაც ქალაქს მძიმე მემკვიდრეობა, სიძვირე და მამასის ხლობა დაუტოვა.